საერთაშორისო დღეს სწორედ გამოხატავთ პროტესტს ქვეყანაში არსებულ მძიმე და დისკრიმინაციულ შრომით პირობებთან დაკავშირებით. გსურს ხაზი გავუსვათ, რომ მძიმე პირობები განსაკუთრებულ მძიმად აისახება შრომელ ქალებზე, რომლებიც კიდევ უფრო დიდი გამოწვევის წინაშე დგანან, მხოლოდ იმიტომ, რომ ქალები არიან. ყოველდღიურად განიცდიან სექსუალურ შემიძრებას სამუშაო ადგილებზე, განიცდიან დისკრიმინაციას ორსულობის ან სხვა ნიშნის გამო გასაუფრების და შერჩევის ეტაპზე, ვერ სარგებლობენ ანაზღაურებადი დეკრეტული შვებულებით, არიან ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი. აქცია სამამართლო სხვაობა დაკავშირებულია შრომით უფლებებთან, რომ არ გათხოვდე, არის მოწოდება ქალთა მიმართ, იმიტომ რომ კაპიტალისტური პატრიარქატი ქალებს იმორჩილებს და მასზე დომინაციას ახორციელებს იმ მექანიზმებით, რომელიც აიძულებს ქალს გათხოვდეს. ჩვენ ყოველდღე გვყავენ, ვცემენ, ვრიყავენ და სახლიდან გვაგდებენ პოლიტიკოსების, საჯარო და საეკლესიო პირების სიძულვილი წაქეზებული ადამიანები, მათ შორის ოჯახის წევრები. და ამისთვის არავინ არის ჯერ. 2013 წლის 17 მაისს ამ სიძულვილს ჩემი სიცოცხლის წინაღამ შეეჭირა და ამისთვის არავინ დასჯილა. პოლიტიკოსებს მხოლოდ მაშინ ვახსენებით, როდესაც ჭირდებათ განტოვების ვაცი, რომ გადაფარონ საკუთარი უუნარობა და რეალური სოციალური პრობლემებისადმი საკუთარი ბუნგრილობა. და უბრალოდ იმ გამოვედი, რომ კაცებისთვის უნდა წოდებინა, რომ ქალების შინამეურნეობაში კაცეული შრომა აღიარო და საკუთარი საცვლები თვითონ გარეცე. Thank you.